ჯგუფი 1-4 2012 წელს ჩამოყალიბდა და ყოველ წელს სულ უფრო პოპულარული ხდება. მოდი გავიგოთ ამჟამად რითი არიან დაკავებულები. ორი წლიდან უკან ვეროდი ფოტოები ალბომები მახსენებს იმას რომ რაც სცენაზე ვიდა კი იქ ლაურეატის წოდებაც მივიღე და ძალიან დიდი გზა გავიარე რა აქამდე მოსასვლელად მიხედავთ იმისა რომ პატარაობიდან უღერი აი მე რო რაღაც სცენისტვის დავიწყე სიმღერა უფრო თინეიჯერობის ასაკიდან 18 წელს ვიყავი რომ სალამური და ფანდორით დავიწყე მე გიტარაზე გადავედი ეს პერიოდი იყო რაღაც გიტარები რაღაც დავდიოდი ხოლმე ქუჩაში იქ რაღაცა და ლინდა ეს თქვა აღმოვაჩინეთ რომ არის გოგონა რომელიც ძალიან კარგად ვღერის როგორ ხდებოდა იცი აი სახში ვიკრიბებოდით გიო უკრავდა თოკო რაღაც პერკუსიაზე რაღაც რაღაცებს ვიღინებდით ხოლმე მე რო გავიდა რაღაც პერიოდი ჭკუაში ჩაუძდა და მე დღესაც თოკოსთან დამიბარე ესე ვთქვათ რა რომ რაღაც იდეა გვაქვს რომ გახდეს ეს ჩვენი შემოსავლის წყარო და რატომაც არა გვიყვარს ამ საქმის კეთება ჩვენ მოგეხსენებათ რომ საავტორო ჯგუფი ვართ და ჩვენი საავტორო სიმღერები გვაქვს ამით პროდიუსერს ახლა ნოსილობს სიამაყე კარზე რომ მოგადგება გაუღო კალი და წაშალო მონატრება ნოსილობ ნახევრად შიშველო ქალბატონო პატარა კოპირების თავიდან აცილებას ვდილობ ხოლმე ყოველთვის იმიტომ რომ მე შეხებს ვაკეთებთ ასე ვთქვათ ანუ რამოდენიმე სიმღერის გაერთიანება შეიძლება იყოს ინგლისური და ქართული ერთად შეეწყვილი ასეთი სიმღერა ეს უკვე მაგალითად მოდი წავიდეთ რომელიც ძალიან პოპულარული გახდა კი და მართლა ძალიან უყვარს ხალხს დღემდე უსმენს ხალხი უკვე თითქმის 10 მილიონს მიაღწია ნახვამ მოდი წავიდეთ არიან ბენდები მართლა ძალიან ხარისხიან მუსიკას უკრავენ მაგრამ აი შექმნის პრობლემა აქვს და მე ძალიან მიხარია თუ ხალხი განჟის ერთი მოთხრა ეს როგორც კარგი ესე ვთქვათ საავტორო ჯგუფი და ეს ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა გამოიდარებს ისევ ჩაგიგრავ გულში გამოიდარებს მაშინ ყველაზე დიდი პოპულარობით სარგებლობდა ჩვენი სიმღერები და 17 წელს ასაკში დავწერე სიმღერა და ბატონღაც არ მეგონა რომ შეიძლებოდა რომ ხალხს მოესმინა ამ სიმღერისთვის მაგრამ საბოლოო ჯამში ეგრე გამოვიდა რომ კი მივიდა გულებამდე ახლოს შემდეგ იყო ციდან და გათვალიერებ რომელიც და განსხვავებული არანჟირებით იყო ფანდურით და ელექტროგიტარის სინთეზით და პატარები ვიყავით მაშინ კლიპის გადავიღეთ ამ სიმღერაზე ახლოს იყო ისტორიულად 2008 წლის მოვლენები რაც ჩვენ ქვეყანაში განვითარდა და პირდაპირ ყველა ეს თქვა გაუზიათეს ასრიდო აი დაუყოლი მეომრებისთვის მიგეცნა ეს სიმღერა სანამ არ მოთხო მომენატრევა არ მოგწერეს სანამ არ ეთქო მჭირდებიო იღლები შენიც აბაცენას გაგა აი ჩვენ შექმნის ჩვენს დაწერილ ჩვენს ნამუშევარს რო აი უცებ სცენაზე აი ჩუმდება შენ არ გამღერებს და ხალხი მღერის ასობით ადამიანი მღერის შენს ანუ ეს არის არ ვიცი მე ამაზე დიდი სიამოვნება მე არ ვიცი რა როცა ესეთი მოთხოვნაა როცა ესე გისმენს ხალხი და როცა ესე უნდა რომ შენი რაღაცა ახალი შექმნილი მოისმინოს იქ იმ ხელა სტიმულია რომ მართლა ვერ გადმოვცან ამას სიტყვებით
და არ ჩემ თორმე მართლა წარმომიდგენია სიმღერის და მუსიკის გარეშე და ბედნიერი ვარ რომ ეს პროფესია მერგოწილად და ამით ვარ დაკავებული.